სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად ვთვლილობთ, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ სახალხო ზეიმში. როგორც ხედავთ, ჩვენს უკან გამოფენილი ყავს ყველა ის ტექნიკა, რომელიც არის საქართველოს შეარაღებულ ძალებში. ძირითადად არის ძიმე ტექნიკა, ტანკები, შეჯავშნული ჯავშან ტრანსპორტიორები, ქვეითა მანქანები და ის ინდივიდუალური საშტატო იარაღი, რომელსაც მოიხმარს ქართული შეარაღებული ძალები. დილის 8 საათიდან 6 საათამდე გაგრძელდება ეს ღონისძიება. ვისურვებდი უმოკლეს ხანში გაერთიანებული საქართველოს ფარგლებში აგვეხსნისოს დამოუკიდებლობის დღესასწაული. გილოცავთ ყველას და განსაკუთრებით მინდა მიულოს შეიარაღებული ძალებს, საქართველოს შეიარაღებულ ძალებს და ასევე ხედი მოვიხაროთ იმ ადამიანების წინაშე, ვინც თავი შესწირა საქართველოს დამოუკიდებლობას, მთლიანობას.